ახლა მინდა დაუძახო ეთერში ადამიანს, რომელიც გახდა მართლაც მაყურებლისთვის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პერსონაჟი, მიუხედავად იმისა, რომ ის არის სპორტსმენი, აღმოჩნდა ძალიან არტისტული, იმიტომ რომ როგორც წესი, რაღაც სპორტსმენები, მაინც სპორტსმენები არიან ხოლმე, არტისტიზმი მათში ნაკლები, ალბათ ნიკოლოზი დამეთანხმება, მაგრამ გიგა კვეტენაძემ, რომელმაც გააკვირვა როგორც მოსახლეობა საქართველოსი და საზოგადოება ასევე ჟიურის წევრები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მასი ამბობენ, რომ ყველა ცეკვას თანაბრად კარგად ცეკვავს და როგორც წამყვანები აღნიშნავენ, მისი ცეკვები არის ყოველთვის გააზრებული და არა მექანიკური მოძრაობები და ესე შესწავლილი სხვადასხვა ნაბიჯები. მოგესალმები, გიგა. დიდი მადლობა, რომ ერთი თვის შემდეგ, როგორც იქნა, ბოლოს შედგა ჩვენი შეხვედრა. აი, აქ თუ შეიძლება დავწადით. გაუმარჯოს. როგორ ხარ? კარგად, ხე, როგორ ხარ? ნახე, როგორ სახელდახელოდ დაუყენებიათ სკამები, ჩემი სკამი მაღლა არის, გიგაზე დაბლა, რომ დავაბალანსოთ ეთყობა. კალათბურთელი არის გიგა უკვე ყველამ კარგად იცის, თუმცა რაღაც ამბობენ თქვენზე, რომ შემოპარული არისო, მე მგონიო, სადღაც როდესღაც რაღაცა ცეკვავდაო, მაგრამ მხოლოდ რაღაცის ცეკვა არ არის აქ საყვარელი, ვინაც ცეკვავდი ალბათ აი ჟანრი, ლათინურ, სტანდარტ და ასე შემდეგ ცეკვებს. ხო, სხვა შორის მეც ეჭვინებარება ბოლოს ჩემ თავში, მაგრამ რაღაც ეს გამოვიდა, რომ რაღაც გამომდის. აი, რანაირად მართლა რა და ეს გამოგდო. თავიდანვე გეგონათ, რომ გამოგივიდოდაც თუ? არა, სხვა შორის არ მეგონა, მაგრამ აი მართლა რომ შრომით ალბათ და ამ თეი დღის გატარება დარბაზებში და სარეპეტიციოში, ალბათ ეს არის თერი მიზეზი. ესე იგი, მარიკაცხო ცეკვენვარსკვლავების თანამშრომელია ჩვენი ეკაც ცეკვენვარსკვლავების. გრიმიორებით დაწყებული, ოპერატორებით დამთავრებული, ვინც მოდიან ყველა ასე როგორ არის ამბიჟის ხებაში, რა არის ესეთი, რომ აფთომანებული ყველა ლაპარაკობს მის პიროვნულ თვისებებზე. ეხლა ფიქრობ, რნელა გავიგებთ თან, მე დავამატებდი ერთ რამეს, რომ საქართველოში ფაქტია, რომ ქალებს უფრო გამოსდით ეს ცეკვები, იმიტომ რომ ცეკვავენ ვარსკვლავების უკვე 10 სეზონის განმავლობაში, თუ გავიხსენებთ კი, რაღაც მეტნაკლებად იყო, მაგრამ უფრო წარმატებულები იყვნენ ხოლმე ქალები, ან ის მონაწილე მამაკაცები და ბიჭები, ვისაც ქორეოგრაფიას და რაიმე შეხება ჰქონიათ. ძალიან იშვიათად არის, რომ მით უმეტეს სპორტსმენი ასე მოქნილად ცეკვავს სხვადასხვა ჟანრის ცეკვებს და ასე კარგად გამოსდის, მაგრამ ის შინაგანი ხიბლი, რაც აქვს თურმე გიგას, რითაც ნიკოლოზი ამბობს, ხიბლი გრიმიორებს, ჟურნალისტებს, წამყვანებს, ახლა ვფიქრობ, რომ 13 კითხვიდან ნელ-ნელა შევიტყობთ. Ну, მას მეწყულეს არაჩეული ვიყავს ლამაზი, ირას მერილი ტანაძი. და ერთი სიამოვნება ნამდვილად თქვენი ცქერა, ქეთირო დაგემატათ ხატიაშვილი, ის ნომერი ხო საერთოდ არ ვიცი, საკონცერტო ნომერი იყო. ორივე ვაიტაცა და პროფესიონალური პროფესიონალური კონცერტის ნომერი ხო ბურთი მოკლედ ნელ-ნელა გადავიდეთ ალბათ და პირველი კითხვა სტანდარტულად 13 კითხვაში არის ყოველთვის და ახასიათე შენი თავი ერთი სიტყვით ჰეშტეგით. აა მიზანდასახული ვარ ძალიან. აი, აი საფორმე. აა ცდილობ რა ყველაფერი გავაკეთო იმის რომ ჩემ მიზანს მივაღწიო. და თავს არ ვიზოგავ არც ერთი კუთხით, ასე რა ვთქვა. არც ერთი მიმართულებით, როგორც ალბათ პროფესიონალური თქვენი პირადი აი კალათბურთელი ხარ, ასევე ცეკვაზეც ფაქტია. ისე არ გიჭირთ? აა გუნდიდან სხვა შორის ძალიან შემიწყეს ხელი, იმიტომ რომ დროებით შეცვალეს ჩემ გამო ვარდიშის დროები და დილით ანიშნეს, რომ შემდეგ თაიღე თავის ფარემ ქონდა. და ამ გუნდის ვარჯიშთა რომ გამოდივარ უკვე ფაქტიურად სულ აკვატარებ დროს და მე და ის ცეკვავე გახდება ნელ-ნელა. რაღაცა იქით კეხوار მივდივართ, თუ არა ვერ ვღალატო. არ ვიცი, გუშინ მქონდა შემოთავაზება იდასგან, რომ გადმოდიო, მაგრამ. ძალიან დაუფიქრდი. დაუფიქრდი. შე მეორე კითხვაზე სხვათაშორის პირველი ადამიანია, ვინც საკმაოდ ბევრი გვახვეწნინა. რა არის? შენი ლუქი, რომელიც ბოლო დროს მოგეწონაო, არიან მამაკაცები, რომლებიც თქვათ ამბობენ, რომ აი მე არ გამოვირჩევი ესე ლუქებით, მაგრამ გიგამ ყველაზე უფრო მეტად რაღაცნაირად გვახვეწნინა და არ აქცევ ყურად ანუ ის გამორჩეულა ესე გამორჩეულა და არა ან მით უმეტეს რომ რაღაც შემსრულს უყურო და რაღაც მომეწონა რაღაც ეგრე. თუმცა გვაქვს რაღაც ფოტო. ხო, სხვაშორის ნინი ბარბაკაძემ შემირჩია ეს ფოტო. მადლობა ნინი. ჩვენი ნინი ბარბაკაძე. ჩვენი ნინი ბარბაკაძე. იმიჯ მეკერი აღმოჩნდა. ელისაბის პიარი.
خو نی نی مزالیان سعی می‌کنند سرگ بولی کنن، موتاستن زالیان نخواسته ات قبلا ماین سعی کرده تا ما بیست اپرا سپارت کردی تو کلاسیکوری زاینده سو. اوه اپرا سپارت اوضیل شیواره خلا میکنم اون دیروز سوار دیشب دانو آرگام اون دیسوار ایراد. دست پارت اونجا کوسلی. دایی داما سوپاشی استیل سیمبل تو کارت رگورت آسیتی. آنو آره آنو کافسارا بین. آرت کالی آرت مامک آتی آنو رو شهید داد آرت مکتند میسی. آنو شهید زبای سپری مامت آن است سپری کارت ولی چه تصمیم با توند دست مگرام از کامر چه بود؟ برتری مخسوره. آرت آر میمیسی قرارت که برای ویسوس داو خاصیت داو کنکرتا. پاکت این گیگاشه سخه برو مرید زنیم برس گاگ او رو پیش چون اسم اقو رو بسرات اسم اقو رو بومه او که هریتیز نو ارتی گاگ او رو با او بات گاولر شابات که وارد گاگ او رو او که میرم دینه کوی را خو خو پاکت این نو اخلا رو چامو برده یاد آه سیمگره چالی همی قرص اگوند چه ایمه گوره بی سیمگره بس رو اسمین تا کیپ این قرص تا تالی با چالی پیر دا پیر وان با لوزی و قرص تا گیتار است آن لوزی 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 الکترو گیتار است تا قرص سالو پای گو اکس هسته تی پاسخی خو این یک کاریس قلو پیر زنی هم براو هم خیلی ادامیانی قپیل را ایقا نیکا آره پیری ماری کم بیت خرار آقاد ستا تیکس کم آولا بتا با چخرا کوی را گیگا چون تن ارتا چه خواست شوی سالت ایقا ماما راست نیشنوس ایقا ماما ریس چه امتوی سو دیدیسی پاس خیز گبلو با تا البات ساکو تاری تاویس گادا دیبا را گا چخری و ایمیسویس را شویلیسویس قلا پیری گا گیر تا میزان دست خوری گیگا کنید از ایسوس راهیس موتیواتوری. ساکوت هر تابی. آنو ساکوت هر تابش رو مخورم. آنو شیزه با آدمیم را گذاشت موتیواتوری مکثه سخوامان را گذاشت سخاگر مایب اما گفتم توشی نگان دار مودی سامی سرولی اسب پیکرو سخاگر شم و کاملا نبیویم وقتی سر نایل فکس. تو اسب گی ساکوت هر تاب ما ارگی بیت کردم. نه وی چه میشه خواشی اگری نه اسب پیکرو رو. تا اما سبایی سیقارولی را ارزش کن تویش. از این کادا سیقارولی کنات چابسوزی خرد ساکمه شی. خواهم سعی تو دوباره سوگادا دوام بخوام. این داره از کنکرت وارد رو متقا. فقط وقت قلاب هری سیقارولی. الان قلاب وقتی تو باتون داد، آکات شما وارد آرودی شد گرد کوا. آکات رو خرد تیز نمیاد. خالق سیقارولی ات پرسی مرد. باتی ویست مدا سیقارولی کاموی خرده باش قلاب هری دا. راویس چند قلاب هری سیقارولی. آنو نبیسمیری ساکمه که ازت با اوبات سیقارولی خواهد نبیسمیری اورتیار تو با شم دگاری اورتیار تو با تاری سیقارولیس شدگی. آسیگام ویدم. تو گفت مامنه چه با؟ مامنه چه باش تو شیز لبایت خواست رو سرپات سیارولی میخواست من کنید شیز لبایت. داله وقت گاویگه. سرپات سیارولس زود بودم. پارسکی دانو رات کامد کالکشی آره این دورساز شیادا. ولاس ما اوتا دیو رویسی سرگاه که تا آرش تراسه بزن آرش تراسه بزن گان کوتنه یادگیری بسی ساده شد سربلی همیشه کام خورتیل با کارگی دیدی مطلب دا ساکت سر چه و روملیت میگی غیت روملیت گاگ دوست داری تخمر بیش منزل زن آنو پیوی چه و مکس میگه بولی مگرام قاز میداد درست کام خسین دا ای قا نو زن دیدی بد نیر با ای قا چیم سرو و تو نوته یو سلیم هم کند اخشیری شکه با تا لطفا میخواد رو آردا گاویت اصلا قابل سیسی خوابی رو میروگوریت خردا آرشیت صلو شین تاوس میخواد ویدان و اسیکا تا متاسف مخسوره بود چند سیم تلو تن استی کنی اولی ادامه از کنار است باعث مسمند دامیان میشنو وانی که چند پس داری سال بعد مراقبت مومنت ابی خلاق که چه موقع قلب دمت سینر بده ایموزیورینت الکتی کویر رو دست داد مراقبت های پاپولار و بسمویی پاپ شم دکتر تولیا سکوتاری ایموزیا بیسم تو کد آلبات سال تایام روز گخماره بعد از یوتیو یا یوسیلیاریس فانتاستیکولر چه و میبیت کدی داری ساسیتی مومنتی آره نو وان چه توی سخا تیا داره پیش از رویلا اینیزگار داره مخشیات وارو تلگرام نبزه نگوری سلام مرتضی سعی کرد قلعان آن واقعات سه کویز را سازد قلع ورتیل تابش. اون دام تور دبای میشد. من وارد اون مرگ ایده ایک نبود، ایده ایک نبود. رفت پدست علی میام با چه میازد. ساق و بیرون مزد کیگا وارس میره سود سفرم. سرایی سعیت ساق و بی. هر سعیت ساق و بی هر سعیت. این کارو سپرد نگامون دیاره میذارم خامه رو
დავიცვა დიეტა, ჩანსაღი კვების რაციონი, კი არ ჭამ მაგალითად პორტკბილს, შემწვარს და ხორც მიირთმევთ, აი წინა ბლოკისათვის საინტერესო იყო. მოსმენდა, მოხარშულ ხორცს მიირთმევ ხოლმე ხშირად. ხო, იმიტომ რომ სპორტსმენისთვის მაინც ცილების მიღება აუცილებელია, რაც ყველაზე მეტად არის ხორცში და თევზში. რომანტიკოსი ხარ თუ რეალისტი? აქ პასუხად ვთქვი, რომ რეალისტი ვარ, მაგრამ ნუ რაღაც ხრივ ყველა ადამიანია რომანტიკოსი. პროცენტულად როგორ გამოდის? უფრო რეალისტი კი. ჰოროსკოპით რა ხართ ეს ცალკე? დღის კარიერისტი იქნება, რა იქნება. და შემდეგი კითხვა გვაქვს ასეთი. ყველაზე ექსტრემალური რამ, რაც ჩაგიდენია? ექსტრემალური რამ. მეგობრებთან ერთად ვიყავი გუდაურში და არ ვიცოდით ხელმომრევზე დგომა და ავედი ზემოთ და წამოვედი პირდაპირ. მაგრამ მადლობა რომ ჩიდობით და ის მეგობრებმა არ იცოდნენ, არ შემჩნიემათთან თუ უბრალოდ აი ესე გაუშინა ორდი ტრასას ასე. არა, ხო, ანუ იმდენი ვისაუბრეთ გზაში რო ხელამურებზე მარტივია ის ეს რო, ნუ კარგი მეთქი თვითონ და. და მშვიდობით დასრულდა პირველი წელი. ერთი ორჯერ დავეცი, მაგრამ არაფერს არ ეს. ანუ იმედია თეორიული რაღაც ნაწილი მაინც იცოდით. თეორიულად გავიარე კი, წინასწარ. წინასწარ. და ნახოთ ბოლო ფოტო რა აქვს გიგას ტელეფონში. ეს არის ჩვენი 13 კითხვის ტრადიციული 13 კითხვა. აა, ხო. გუშინ რამე რეპეტიციის შემდეგ მე ირა და გუკა წავედოთ და გვეჭამ რამე თუ როგორც და გული გადაგიყოლებ ეს არის დიეტასაღად რამე ამით შემჭამია და რამის 2 საათამდე პირველ საათამდე უფრო სწორად რეპეტიციოდით გუშინაც და მოკლედ დროს არ ვკარგავთ. აჰა. და გინეთ ყოველთვის ესე იგი მოწოდების სიმაღლეზე იყოს თანვარჯიშებს სანჯავ. როგორც ახსენეთ, ჟიურის კომენტარი და ხალხის გულშემატკივრობა უფრო მეტ პასუხისგებლობას მაძლევს, რომ უფრო კარგად გამოვიდნენ ყოველთვის, იმას ნაკლებად არ გამოვიდნენ როგორც წინა გამოსვლებზე და ახლა რამდენი მონაწილე დარჩა სულ? 5. 5 და ანუ ფაქტობრივად უკვე 4 ტური დაიძაბა. დარჩა, დაიძაბა მჯმარე. 3 ტური, 3 ტური დარჩა. წარმატებებს გისურვებთ ჩვენს და დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი და იმაშიც დარწმუნებული ვარ რომ თავს კარგად გაართმევთ სხვათა შორის დავაყოლებდი რომ მიუხედავად იმისა რომ თქვათ მამაკაცებს უფრო რთულად გამოზდით საქართველოსი ცეკვა ქართულ მაყურებელს ყოველთვის რატომღაც უფრო უყვარს ძლიერი სქესი ყოველთვის უფრო გულშემატკივრობენ და აი რატომღაც ასე არის რა არ ვიცი რატო ყველა არ არის ეს ცეკვა ვარსკვლავზე ზოგადად ესე არის დამეთახმე ძლიერი სქესი არ ვიცი მაგრამ მამაკაცები რა ხო მაგაში ფინალში ძალიან ხშირად გვინახავს ცხოვრებაშიც ესე არის თუ გადავავლებ ანუ ქალები უფრო უმეცნიერები კაცებს ვიდრე კაცები არა ზოგადად უფრო მოსწონთ ხოლმე მამაკაცებზე არის ნაკლები ვთქვათ კრიტიკა და ის უარყოფითი ემოციები მოკლედ ძალიან დიდი მადლობა ახლა ეკას აქვს რაღაც მნიშვნელოვანი ციფრები გამოსაცხადებელი კი აუცილებლად გიგას წარმატებებს უსურვებთ რა თქმა უნდა მას ნახავთ მადლობა მორიგი ცეკვით 31-ში